ნინო მეუნარგიასა და მიხეილ მიმინოშვილთან ერთად. ძველი რადიო მიშა და ნინო დაგიბრუნდით გეტყვით რომ მოგესალმებით და სულ რამდენიმე დღის წინ ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში შოთა კობიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. ჩვენი სტუმარია მსახიობი პედაგოგი პოეტი ელდინო საღარაძე. ქალბატონო ელდინო, მოგესალმებით. უღრმესი მადლობა. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და არაჩვეულებრივი ადამიანი უნდა გავიხსენოთ და რა თქმა უნდა რეჟისორი, მხატვარი, პოეტი, თუმცა უპირველეს ყოვლისა მინდა ისაუბროთ მასზე როგორც პიროვნებას. გისმენთ? დიდი მადლობა, ძალიან მადლობა თქვენ. მივესალმები სტუდიაში მყოფ და მთელ საქართველოს, რომელიც თქვენ გისმენთ და ძალიან ძნელია, იცით, მოკლედ, აი იმ დიდ აუდიტორიას, რომელსაც თქვენი მსმენელი ჰქვია, გააცნო ვინ იყო ბატონი შოთა კობიძე. იცით, აი ამ დილით ფიქრობდი, რომ როგორ რა სიტყვებით შეიძლება ამისი ძალიან მოკლედ გადმოცემა და აი ესეთი სტრიქონები მოვიდა ჩემთან ფიქრში, რომ არსებობდეს მექანიზმი, რომელიც დედამიწიდან გასული ადამიანების სულებს აღრიცხავდა და ფერებს მისცემდა. ეს მექანიზმი გვეტყოდა, რომ დედამიწიდან გავიდა უნათლესი სული, რომლის გასვლის შემდეგ დედამიწა რაღაცით გაღარიბდა. აი უკეთესად როგორ თქვა, ვინ იყო ბატონი შოთა კობიძე, ჩემი შეფასებით, რამხელა პიროვნება იყო, რამხელა სიბრძნის, სიყვარულისა და სიკეთის ნათელს დაატარებდა. და ჩემზე უკეთესად ალბათ სხვები იტყვიან, მე უბრალოდ ერთ ნიშას დავიკავებ ამ ბატონის დასახასიათებლად. ის იმდენად თავმდაბალი იყო და იმდენად თითქოს სხვისი ცხოვრებით ცხოვრობდა, რომ მე მისმა მეგობარმა ორივენი ვთვლიდით, რომ ერთმანეთის მეგობრები ვიყავით. ისიც კი არ ვიცოდი, რომ ის ლექსებს წერდა. აი ისეთი თავმდაბალი ადამიანი იყო და ეხლა თქვენი, მე არ ვიცი რამდენი მაქვს დრო დავიკავო თქვენი ეთერის. უბრალოდ დიახ, ბრძანეთ გისმენთ. გაქვთ დრო ასე რომ ისაუბრეთ, გისმენთ სიამოვნებით. ძალიან დიდი მადლობა. მაშინ მე ვისაუბრებდი მასზე როგორც პოეტზე, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება პოეზიასთან იყო დაკავშირებული და ეს ნიშა ძალიან ნათელი და ფაქიზია ჩემთვის და მე მისი ერთ სტროფიანი ლექსები აი ამ ფორმატში წერდა და ამ ერთ სტროფში მთელ თავის სამყაროს ატევდა. მე სულ რამდენიმე ამოვიღე აი ამ სტროფიანებიდან და მსმენელს გადავდო ჩემი აღტაცება აი ამ ერთ სტროფიანების გამო. მე რომ დიდი დრო არ წავიღო, პაუზებს არ დავიჭერ ამ სტროფებს შორის, უბრალოდ სხვადასხვა თემებს ეხება. აი ასე მაშინ მზეო ნუ ჩაგვიქრობ ღიმილს დავარდნილთ იმედად შენ და დედინაცვალივით ქსუს ხავს ცხოვრება კაცრი დედა. ჩემი ქვეყანა ლიანდაგიდან გადასული მატარებელი მიექანება უფსკრულისკენ გადასაჩეხად და მიმღერის მრავალ ჟამიერს. ყველა დროს მოაქვს თავის საზომი, რადგან იცვლება სწრაფად სამყარო. გუშინ რომ ლამის გმირი იყავი, დღეს მოგძახიან, შენ ვინღა ხარო. ლექჩმა მოხეთქა სულიდან, კმაყოფილია თავის, მარადისობის შვილია ნეტავ თუ მხოლოდ წამის. მეზობლის ბავშმა გამიღიმა, ისევ დაედო სიცოცხლეს ფასი, იქნებ ეს არის, იქნებ ვინიცის გრალის თასი. ისევ მომადგა ჩემი ჯალათი, უძილო ღამე, შენი თვალებით შემომანათა, ახლა მიდი და უთხარ რამე. როგორ თავსად ეხად მეკეცი ძვირფასო, არ ვიცი რა ვქნა, როგორ მოვიქცე, დავრჩე შენ გვერდით და ვიქცე მონად, თუ თავს ვუშველო და დღესვე გავიქცე. დავიღუპები ნამდვილად, არ მიწერია შველა, 1000 გზებით გაქცეულს
ჩემთან მაბრუნებს ყველა ფეხით ჩავუყევი რუსთაველს კაცმა არ დამიკრათა ღმერთო რა სწრაფად გალეულა სიცოცხლე შაგრენის ტყა საოცარია და აი ეს პირდაპირ არ ვიცი აუღელებლად ვერ ვკითხულობ და ვერც მოისმენს ბატონო ელდინო თქვენ ახლა ლექსს რო კითხულობდით არაჩვეულებრივად თვალწინ წარმოვიდგა მისი ნახატები რომელიც აი სანამ ეთერში გავიდოდით დავათვალიერეთ ინტერნეტით და აი ლექსი და ნახატი საოცარი აი თვალწინ გამიდგა ეს ნახატი ანუ ეს ხო ერთი წყაროდან მოდენილი ორი სხვადასხვა ნიაღვარი და იმიტომ რომ წმინდა ნიაღვარი თუ შეიძლება რომ ეთქვას ნიაღვარს მე მისი ძალა მომინდა ნიაღვრის აი ამ სიტყვის გამოყენება თორე უწმინდესია ეს ყველაფერი და აი ეს ნახეთ რა თუ შეიძლება მას შვილი არ ყავდა მაგრამ ისეთ თბილად ლაპარაკობდა მისი მეუღლის შვილზე რომ ვერ ფიქრებდი რომ ეს მისი შვილი არ იყო მაგრამ აი ნახეთ რა წერს როგორ მომინდი ჩემო გაუჩენელო შვილო გაუსაძლისი დარდის ვარ დაჭიმული ტილო და საკუთარი სისხლით შიტის დახატვას ვცდილობ რა საოცარია არის საოცარია და აი ეს ამით დავამთავრებ ბატონი შოთას ლექსებიდან თორე სულ ცოტას მე კიდევ ჩემსას დავამატებდი თქვენი ნებართვით აი ეს მერტო ჩემო დარია და რა დარი სიხარულით უნდა თრთოდეს გული ეს სუსხლი წამოვიდა საიდან ვაი ღია დამრჩენია სული და იცით რა ისულაც არ არის ეს ვაი სული ღია უნდა იყოს იმიტომ რომ მას უნდა ემატებოდეს ნათელი რომელსაც ადამიანი კეთილი საქმეებით იმსახურებს და მას იმდენი კეთილი საქმე აქვს გაკეთებული რაზეც იტყვიან ახლა სტუდიაში მსხდომი ჩემი მეგობრები უბრალოდ აი ახლა არ შემიძლია არ თქვა აღტაცება იმ წიგნის გამო რომლის წარდგენა იყო ეროვნულ ბიბლიოთეკაში 2 დღის წინ და კიდევ ერთხელ მადლობა ვუთხრა ვანო პავლიაშვილს მის ავტორს ასე თქვა წიგნის იმ არაჩვეულებრივი პოლიგრაფიული და იმ გემოვნებიანი გამოცემისთვის რომელიც დადო ბატონი შოთა კობიძის გასახსენებლად და ერთ რამ დიახ ბრძანეთ გისმენ დიახ და ქალბატონო ელინო გარდა იმისა რომ თქვენ მეგობრები იყავით და მართლაც ახლა არაჩვეულებრივი ლექსები წაგვიკითხეთ, სადაც ნამდვილად იგრძნობა ადამიანის სული და ზოგადად პოეზია, რა თქმა უნდა, დამეთანხმებით ხო იმაში, რომ ადამიანის სულის გამოძახილია ეს პოეზია იქნება თუ მხატვრობა, თქვენ მოგიწიათ თანამშრომლობაც, ხო, პარტნიორული ურთიერთობაც და აი ამაზეც მინდა რომ ისაუბროთ. მის საშუალებას მაძლევთ, რომ ბატონმა შოთამ გააკეთა ჩემი ერთი წიგნის წარდგენის რეჟისურა და დაუვიწყარი აი ჩემთვის მასთან მუშაობა იმიტომ რომ აი როგონია ადამიანს რომ ამდენი ხანია სცენაზე დგახარ და შენთვის შეუცნობელი არაფერია ლექსის კითხვის ხელოვნებიდან მომცა ისეთი რჩევები და ისეთი აი შიდა დინებები დამანახა კიდევ რომელსაც აქამდე არ ვიცნობდი და მე შემიძლია ვთქვა რომ იმ ურთიერთობის შემდეგ კიდევ სხვანაირად დავინახე ლექსი როგორც ფენომენი და ამისთვის უზომოდ დიდი მადლობელი ვარ მისი და თუ შეიძლება ერთ რამეს და თუ გვაქვს ერთი რაღაცას ვიტყოდი რომ იცით რა ჩვენ ადამიანებს როგორი შიში გვაქვს სიკვდილის არა შიში გვაქვს რამდენადაც შეუცნობელია მისი ფენომენი და საიდან სად მივდივართ არ ვიცით და აი ასეთი ადამიანების გასვლა იმ სამყაროში იმ ჩვენთვის შეუცნობელ სამყაროში ისე გვიადვილებს ფიქრს ამ ფენომენზე რომ თუ კი ის იქ არის თუ კი აი სხვა ჩემთვის ზურფასი ადამიანები იქ არიან მეც მინდა იქ ყოფნა და აი მის
მისმა გასვლამ ამ ქვეყნიდან მე მაგალითად სიკვდილზე ფიქრი გამიიოლა და თქვენი ნებართვით აი სამსტროფს კი ბატონო სიამოვნებით მოგისმენთ ჩემი საკუთარი ლექსიდან რომელიც აი პოეტების გასვლას დედამიწიდან მივუძღვენი და ამით დავამთავრებ უდიდესი მადლობით თქვენთან ჩართვის შესაძლებლობას რომელიც მომეცით გამშვიდდი სულო დაიწყნარეთ რთოლვა ცახცახი იყუჩე გულო ნუღარ ღელავ ნუღარ ხმაურო ასე წდებიან უცადე და ზეცას ვარსკვლავნი ასე მიდიან პოეტების სამოგზაუროდ და ბოლოს სტროფებს დაგიკითხავთ ამ ლექსის დაბურბურებენ მოგონების ფერად ხანძრებში ხან გიცოცხლებენ გაზაფხულებს სულში ხან კლავენ და რომ გგონია ჩაიძირნენ სადღაც ღამეში ეფიცებიან პოეტები ძმებად ვარსკვლავებს გვიანდებიან დამწუხრებულ ღამის სიზმრებში ბნელს ვეღარ ჭვრეტენ უდიადეს მზეთა ბრწყინვიდან ბინავდებიან სამყაროთა ფერად მინდვრებში ასეკრებიან პოეტები დედამიწიდან დიდი მადლობა და თქვენ რომ ამ ყველაფრის საშუალება მომეცით ისე შევწუხდი გუშინ რომ მივხვდი რომ ვერ ვახერხებდი სტუდიაში მოსვლა და აი გადამირჩინეთ ის მწუხარება და ის განცდა რომ მე ვერ ვიქნებოდი დღეს თქვენ გვერდით ხალბატონო ელდინო დიდი მადლობა თქვენ და იმეც ვიტოვებთ რომ უახლოეს მომავალში სტუდიაში გვეწვევით სიამოვნებით მე როგორც ყველა ქართველს მეც ძალიან მიყვარს თქვენი რადიო იმედი. უღრმესი მადლობა. მადლობა თქვენ. კარგად. ქალბატონი ელდინო საღარაძე. გასაოცარი იყო. კი ბატონო იყო ჩვენთან ჩართვაზე და მართლაც თვალწინ წარმოიდგეს პიროვნება როგორ მარტივად შეიძლება მარტივად არა როგორ აი ადამიანი სიღრმეებში როცა ხარ ჩახედული და გული გახსნილი და სულიც უკვე საუბრობს იმ მეგობართან ვისი გახსენებაც იყო და როგორ საოცრად ძალიან შექმნა მთლიანად ადამიანის პორტრეტი. ანუ ყველაფერი უკვე თვალწინ წარმომიდგა, მით უმეტეს მის ნახატებსაც რომ გავეცანით, ანუ საოცარი ადამიანი და ის ადამიანები, რომლებიც არ იცნობენ, ხო, მიშა, შეთაკობიძის შემოქმედებას, ამ პიროვნებას, მე მგონი, ქალბატონმა ელდინომ გააცოცხლა ის და ყველასთვის თვალსაჩინო გახდა, ხო, როგორ ადამიანი იყო. კი ბატონო. პოეტების სიკვდილი მართლა აი ადამიანები, როდესაც ყველა ადამიანს მართლა რაღაცა მისია აქვს, არ არსებობს ადამიანი, რომ ესე უკვალოდ უბრალოდ დაიბადა, იცოცხლა, იმუშავა, ბავშვები გააჩინა რაღაცა და მოკვდა. ხო, რაღაც ესე განწყობაზე აბსოლუტურად გეთანხმები, არა, ყველა ადამიანს თავისი მისია აქვს. კი ბატონო და დიდი მადლობა კიდევ ქალბატონო. დიდი მადლობა და მადლობა ყველას, ვინც აი ესეთი საღამო მოაწყდა, აი კრებული გამოიცა და ფიქრობ რომ მე მაგალითად სურვილი გამიშთა ამ წიგნის შეძენის და აი ამ ადამიანზე უფრო მეტის გაგების რაც ფიქრობ რომ ის მისია შესრულდა და დღეს მე მინდა ახლა შენ ფურცელი მოგაწოდო რომელიც შოპენის დაბადების დღეა დღეს და რაღაცა ძალიან მომეწონა ახლა არ მახსოვს გვარი და სახელი მუსიკის მსმენელის მაგრამ აი ძალიან თქო შენი ნატიფით აი კი ბატონო კი ბატონო, შოპენის სტიქია, ფორტეპიანოს კლავიშებია, მისი მთელი სიდიადე გამოვლინდა ფორტეპიანოსთვის დაწერილ შედევრებში. მან გააფართოვა ფორტეპიანოს შესაძლებლობათა საზღვრები, იპოვნა გზები, რითაც კლავიშებზე ამღერა დიდი კაცობრიული ტანჯვა და სიხარული ოცნება და იმედი. შოპენისთვის მუსიკა სამეტყველო ენაა და ის საუბრობს თავის ტკივილებზე, რომლებიც ამავე დროს მარადიული საკაცობრიო ტკივილებიცა და კიდევ ერთს დავამატებ, შოპენს უყვარს სატრფო და ის კლავიშებს ესაუბრება. შოპენის შეხარის წარდაც ბუნებას და ის ბგერებით გამოხატავს სიხარულს, რადგან შოპენი პოეტი არაა, რომ ლექსი დაწეროს. მხატვარი არ არის, რომ ტილოზე გადაიტანოს დიდებული სანახაობა. შოპენი მუსიკოსია, მისი ენა ბგერაა. სამაგიეროდ ბგერას ის განაგებს როგორც მეფე. ხო, ამაზია და კაი გადასვლა გამოვიდა ნამდვილად და მოდი კიდევ ერთხელ
ეუგენ ციცეროსმა უსმინოთ, რომელიც არაჩვეულებრივად ასრულებს ისედაც კლასიკურადაც ასრულებდა შოპენის ვალსებს განსაკუთრებით და მით უმეტეს სიტყვას გაჯაზება ხლა შეიძლება პირდაპირ გაგებით არა, მაგრამ ხო პირდაპირ გაგებით ჯაზურ სტილში შესრულებული, ვთხოვთ ამ დროს რომ გაუშვას ეს ვალსი შესანიშნავი.